Mamuka Khazaradzisa da Badri Japaridzis shemdeg pulis gatetrebis skemashi monatsileobistvis brali biznesmens da TV pirvelis damputzneblis mamas avtandil tseretelsats zauqenes. Gamodziebis ganmartebit 16 million dollarze meti ukanono shemosavlis legalizatsia soret avtandil tseretlis monatsileobit moxta. Gamotanilia dadgeniliba avtandil tseretlis braldebis shesakheb mismir 16 million 664000 amerikuli dollaris ukanono shemosavlis legalizatsiashi dakhmarebis faktze. Chadenli გუფურად რასაც თან ახლა განსაკუთრებით დიდი ოდენობით შემოსავლის მიღება. ვიდრე ავთანდილ წერეთელი საქართველოში დაბრუნდება და გამოძიების მოტივზე ილაპარაკებს, მისის შვილი ფიქრობს, რომ ამ გამოძიებით ხელისუფლება ტევ პირველის განეიტრალებას ცდილობს. ვატო წერეთელი აცხადებს, რომ ტელეკომპანია მუშაობას ჩვეულ რეჟიმში გააგრძელებს და კვლავ ხელისუფლებისადმი კრიტიკული იქნება. Მესამე წელია ყველაფერს აკეთებთ, ყველა გზა და მეთოდიც ადეთ, მაგრამ არაფერი გამოგივიდათ. Ახლა ყველაზე ძვირფასი ადამიანით მაშანტაჟებთ და აბსურდული საქმე აღძარით. Კიდევ ერთხელ გეუბნებით, ტევე პირველს ვერ წაიღებთ. Ვრჩებით გავლენის მიღმა მოვლენების შუაგულში, სანამ ცოცხალი ვარ ჩვენი არხი არ გაითიშება და არც არანაირ ტენდერზე დაჯდება. Мама ავთო წერეთელი არის ჩვენი თანამოაზრე ამ ბრძოლაში. Прокуратурис мир წარდგენილი ბრალდების უკან არასამთავრობო სექტორი პოლიტიკური დევნის ნიშნებს ხედავს. Მათთვის გაუგებარია, რატომ დაიწყო გამოძიება საქმეზე, რომელსაც არც დაზარალებული ყავს და არც მომჩივანი. ეხა ამ თემის ამოწევა 11 წლის შემდეგ, მას შემდეგ, როდესაც ამ ხალხმა ასევე გამოთქვეს რაღაც უკვე ნაბიჯები, რომ პოლიტიკურ ცხოვრებაში თუ საზოგადოებრივ ცხოვრებაში ჩაებნენ უფრო აქტიურად, ასევე იმ კონტექსტში, რომ რაღაცა კრიტიკულად, ოპოზიციურად თუ არა კრიტიკულად განწყობილი ტელემაუწყებლების ფაქტორი გამოჩნდა აქ. ეს ყველაფერი ძალიან სახიფათო ვითარებას ქმნის 2020-ის არჩევნებზე. რატომ შეიძლება ბრალის წარდგენა და გაცნობა ხდებოდეს არა წინასწარ რაღაც მედიის დემონსტრირებით და მედიასთან დემონსტრირებით, არამედ სწორი სამართლებრივი გზების გავლით. ეს რა თქმა უნდა ტოვებს განცდას, რომ საზოგადოებრივი აზრის შესაქმნელად იყენებენ ისინი ამას. ჩდება შთაბეჭდილება, რომ თითქოს პირს ბრალს კი არ უყენებენ, პირი უკვე დამნაშავეა. Დანაშაულის კვალი და ფულის გათეთრების სქემა დამაჯერებელი არც ოპოზიციის ნაწილისთვის არის. ზოგი პოლიტიკოსი კი ტევე პირველის გადარჩენის სამოქალაქო ფონდის შექმნასაც აანონსებს. ყველაზე უპრიანი ნაბიჯი იქნება შეიქმნას ტევე პირველის გადარჩენის სამოქალაქო ფონდი. ჩვენ ამითი უნდა გავცეთ საკადრისი პასუხი ხელისუფლების მხრიდან წამოსულ აი ასეთ ზეწოლას. Ანუ რა, აზრი არა აქვს იმ ბიზნესმენების დატერორებას, ვინც თავისუფალ მედიას ხელს უწყობენ, იმიტომ რომ მოქალაქეები დავდგებით მათ სადარაჯოზე. ტევე პირველს ესხმიან თავს და რა თქმა უნდა არავინ არის არიძიებს, იმიტომ რომ ეს არის მიზან მიმართული თავდასხმა ტევე პირველზე და ეხლა ტევე პირველის მფლობელის ოჯახის წევრით აშანტაჟებენ მათ, რომ ესეც ჩაიგდონ ხელში, ანუ ზოგადად დათესოთ შიში და ჩაიგდონ ხელში თავისუფალი სიტყვა და თავისუფალი პოლიტიკური მოქმედება. ყველაფერს უკავშირებ იმას, რომ ჩვენ გვაქვს ინფორმაცია იმის საუბაზე, რომ ისინი სისტემატიურად ქართული ოცნება ივანიშვილი სისტემატიურად ატარებენ კვლევებს და საზოგადოების განწყობები არის უმძიმესი მათთვის, კვირიდან კვირამდე ძიმდება მათი მდგომარეობა. ხედავთ, რომ პროკურატურა გამოიყენება მხოლოდ ამ პროცესებისთვის, ეს უკვე უმძიმესი ვითარება გვაქვს, როდესაც ეს ინსტიტუტი გადაიქცა ივანიშვილის პირად ჯანდარმერიად. ქართული ოცნების ლიდერები ფიქრობენ, რომ დანაშაულის არსებობის შემთხვევაში ტელევიზიის ხელმძღვანელობა იმუნიტეტი არ უნდა იყოს. მართველ გუნდში აცხადებენ, რომ პროკურატურის ქმედებები არც ანაკლის პროექტს და არც ხაზარაძე ჯაფარიძის პოლიტიკური გეგმების დისკრედიტაციას არ უკავშირდება. Ну, винме მეტყვის ჩვენი საზოგადოებიდან ნებისმიერი პოლიტიკური მწამსის ადამიანი, რომ ასეთი კომბინაციის თაობაზე პროკურატურამ არ უნდა აღძრას საქმე, მე ვფიქრობ, რომ არასწორი იქნება, არაობიექტური და არ არის თქვა ტელევიზიის ფლობა, ან თუნდაც პოლიტიკური პარტიაში პოლიტიკურ საქმიანობაში მონაწილეობა, იმის გარანტი, რომ ამ საკაცად საკითხებზე შეკითხები არის მეოდეს გამოსაგამოძიებო სტრუქტურების მიერ. Мамука Хазарадзес, Бадри Джафаридзес და ავთანდილ წერეთელს ბრალი ერთი და იგივე საქმეზე ედებათ. ТБილისის დამფუძნებლებს სასამართლომ გირაო უკვე შეუფარდა. ავთანდილ წერეთლისთვის ახვეთის ღონისძიების განსაზღვრის საკითხზე კი პროკურატურა სასამართლოსთვის ჯერ არ მიუმართავს.